ვიწრო კიდევ უფრო მოგესალმებით და დავიწყოთ დღევანდელი გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო საქმეთა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა არქივის წესს, რა უწოდა წინ აღნიშნული სასამართლოს დაწყებას, წამოწყებას ასე ვთქვა და რა რეალობა დადგა დღეს ამის შესახებ რომ გითხრათ. მოგესალმებით და მოგესალმებით მაყურებელს. პირველ რიგში ვიხსენებ სიმწოვრისთვის და თემის გასაშუქებისთვის, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი არის ჩვენი მართლმადიდებლობის სისტემისთვის. მოგხსენებათ, რომ გასული წლის ბოლოს, დეკემბერში, საქართველოს პარლამენტმა უზენაესი სასამართლოს სამართლებრივი დანიშნა, რასაც ძალიან დიდი საზოგადოებრივი პროტესტი მოყვა და ეს პროტესტის ერთ-ერთი მიზეზი გარდა იმისა, რომ მოსამართლეების კანდიდატებთან იყო ძალიან სერიოზული კითხვები და კრიტიკა, ამ პროტესტის ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ მათი შერჩევა დანიშნა წარიმართა არასამართლიანი, არასწორი გამჭვირვალე პროცედურებით. საბოლოო ჯამში საფახო დამცველმა გადაწყვიტა, რომ ეს კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც და რომელიც განსაზღვრავს მოსამართლეების დანიშნულ წესებს, უკვე წაიღო საკონსტიტუციო სასამართლოში და ედავა მათ კონსტიტუციურობაზე სწორედ იმ არგუმენტაციით, რომ არსებული კანონმდებლობა არ იძლევა ყველა კანდიდატისთვის სამართლიან შესაძლებლობას, რომ მიიღოს კონკურსში მონაწილეობა, რაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს აძლევს შესაძლებლობას, რომ შერჩევითი მიკერძებული გადაწყვეტილება მიიღოს კონკრეტულ კანდიდატებთან დაკავშირებით. ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების უფლებადაცვითი ორგანიზაციები აღნიშნული საარჩევნო სულისკვეთებას ვიზიარებით ბოლომდე, იმიტომ რომ ჩვენ ვცხედავთ კანონმდებლობაში ძალიან სერიოზულ პრობლემებს და ამ პრობლემების პრაქტიკაში განხორციელებას ყველამ ერთად ნახეთ და ვიხილეთ საბოლოო ჯამში თუ რამდენად თვითნებურად გამოიყენა ჯერ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ, შემდეგ კი პარლამენტმა ის კანონმდებლობა და საკანონმდებლო სივრცე, რომელიც აწესრიგებდა მოსამართლეების შერჩევა დანიშნას. და საბოლოო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანი საჩელი იყო ის და მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებაზე, ამ საჩელზე დაედგინა კონკრეტული კანონების არაკონსტიტუციურობა. დიახურო, თქვენ დაიწყეთ საუბარი საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ, ეს არის ორგანო სასამართლო, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მართლმადიდებლობის საკითხში და ქვეყანაში ზოგადად სამართლიანობის განსაზღვრის საკითხში და ასევე ჩვენ ვიცით, გვაქვს სამართლმადიდებლობის სასამართლოს ის პრეცედენტული გადაწყვეტილებები, რომელიც პოზიტიურად აისახა ჩვენს კანონმდებლობაზე, ჩემზე, მარიამის თქვენ და სხვა ჩვენი თანამოქალაქეების უფლებების მდგომარეობაზე. თუმცა ამ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებით საზოგადოებამ რა იხილა, ამ პროექტში მოღვაწე ადამიანებმა რა იხილეს და საინტერესოა თქვა თუ არა დღეს ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლო მოწოდების სიმაღლეზე და არის თუ არა ის ყოველ შემთხვევაში მიუკერძოებელი და იმსახურება თუ არა იმ მიზანს, რაც რეალურად მისი ფუნქციონირებისთვის არის მნიშვნელოვანი. ნამდვილად გეთახმებით, საკონსტიტუციო სასამართლოს როლი ზოგადად არის უდიდესი და ბოლო წლებში ჩვენს ქართულ კონტექსტში ეს სასამართლო იყო ერთ-ერთი ის გამონაკლისი ინსტიტუცია, რომელიც ახერხებდა ყოფილიყო მოწოდების სიმაღლეზე და რომელიც ცდილობდა, რომ ბოლომდე დაეცვა გარანტიები და სტანდარტები ადამიანის უფლებების დასაცავად. და არაერთი გადაწყვეტილება შეიძლება გავხსენოთ ასეთი, თუმცა ჩვენ ბოლო წლებში ვხედავთ ტენდენციას, თუ როგორ იზრდება გავლენა სასამართლოზე პოლიტიკური და პრინციპში ამ კონკრეტულ საარჩევნში თავიდანვე ნათელი იყო ის ტენდენციური იყო თავიდანვე სასამართლო. თავიდანვე მაგალითად, როცა ომბუდსმენი მოითხოვდა სანამ საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებდა საკონსტიტუციო სასამართლო, ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ ეს ნორმები დროებით შეეჩერებინა საკონსტიტუციო სასამართლოს, რადგან ამ შესაძლო არასწორი ნორმების საფუძველზე არ დანიშნულობენ კიდევ ახალი მოსამართლეები უზენაეს სასამართლოში და ერთხელ უკვე დანიშნულ მოსამართლეს ბევრად რთულია, რომ რამე მოუხერხო და გაუშვა სამხრიან პოსტიდან გაათავისუფლო, ვიდრე ის, რომ არ დანიშნო მოსამართლეები, მოვიცადოთ, როცა კანონმდებლობაში რაღაც გავრცელებული გასწორდება, შემდეგ უკვე უკეთესი პროცედურებით და გამართული კანონმდებლობით დანიშნულობენ მოსამართლეები ამ თანამდებობას. საკონსტიტუციო სასამართლომ ეს მოთხოვნა თავიდანვე არ დააკმაყოფილა და ახლა უკვე საბოლოო გადაწყვეტილებაშიც რომელსაც პლენუმი იღებდა, ანუ რვა მოსამართლის ჩართულობით იღებდა ამ საკითხზე გადაწყვეტილებას, ჩვენ ვერ ვნახეთ ამ გადაწყვეტილებაში არსებითი არგუმენტაცია ამ გადაწყვეტილების. უბრალოდ
უდიდესი ნაწილი გადაწყვეტილების ეთმობა პროცედურების აღწერას და იმის აღწერას, თუ რა ორგანო არის ერთის მხრივ ისის უმაღლესი საბჭო, მეორის მხრივ საქართველოს პარლამენტი, თუმცა ის უშუალოდ სახალხო დამცველის არგუმენტაცია, რომ ისის უმაღლესი საბჭო შერჩევითად იყენებს ამ წესებს და არ არის ბოლომდე გამჭვირვალე ეს პროცესები, აი ამ არგუმენტებზე ჩვენ ვერ ნახეთ საპირისპირო არგუმენტები და ასევე სიმპტომატური არის ის, რომ გადაწყვეტილებას ერთვის 4 საკონსულტაციო სამართლოს 4 მოსამართლიდან 8 მოსამართლიდან 4 ამ გადაწყვეტილებას არ ეთანხმებოდა და ისინი რეალურად განსხვავებულ პოზიციას აფიქსირებენ, რომლითაც პრინციპში მხარს უჭერდნენ მოსარჩელის პოზიციებს უფრო მეტად, მაგრამ იქნებ გამოდი რომ საკონსულტაციო სამართლოს თავმჯდომარე არიზიარებდა ამ არგუმენტაციას საბოლოო ჯამში, ეს გადაწყვეტილება არ ეს საჩელი არ თაკმაყოფილდა. მარტივად რომ თქვა, საბოლოო შედეგი ამ გადაწყვეტილების არის ის, რომ ის პროცესები, რაზეც ძალიან დიდი მღელვარება და ძალიან დიდი პროტესტი ჰქონდა საზოგადოებას დეკემბერში და რაზეც აბსოლუტურად ლეგიტიმური კრიტიკა დაიმსახურა ჯერ საბჭომ, შემდეგ პარლამენტმა და ჩვენ ნახეთ ხო ის კონკრეტული მოსამართლეები, ვინც დაინიშნა ეს სასამართლოში, უვადოდ თანაც. საბოლოო ჯამში აი ეს არასწორი ხავეზიანი პროცედურები ფაქტიურად კიდევ ერთხელ საბოლოოდ დააკანონა საკონსტიტუციო სასამართლომ, იმიტომ რომ პლენუმის მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის უდიდესი, უმაღლესი ხარისხის გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში, რაც რასაც ეროვნულ დონეზე ძალიან რთულია ჩვენ რაიმე მოუხერხოთ ამ ეროვნულ დონეზე. სწორედ ამ რეალობიდან გამომდინარე საინტერესოა, როგორ აღიქვამს და როგორ დაინახავს ჩვენი მოქალაქეები აღნიშნულ გადაწყვეტილებას, თუ სხვა მიმდინარე პროცესებს სასამართლო ხელისუფლებაში იქნება ეს გახმაურებული შემთხვევები თუ ინდივიდუალური და გაუხმაურებელი შემთხვევები, რამდენად აქვთ დღეს მოქალაქეებს სამართლიანობის და ზოგადად კანონის უზენაესობის განცდა? ზოგადი პრობლემა ცხადია არის ის, რომ დღეს მოქალაქე არენდობა სასამართლო სისტემას, სამსჯულების სისტემას, ამ დრომდე საკონსტიტუციო სასამართლოს არ მოადგენდა კარგ გამონაკლის კარგი გაგები, იმიტომ რომ ამ ინსტიტუციას მეტი დობა ჰქონდა საზოგადოებაში, თუმცა ასე გამძლეობის შემთხვევაში მე ეჭვმავს, რომ საზოგადოებრივი დობა ამის მიმართაც შემცირდება. რაც შეეხება საერთო სასამართლოებს, დღეს ჩვენ ნახეთ იგივე გიორგი რუას მიმართ გამტანილი განაჩენიც, აქაც ჩვენ ფუნდამენტური პრობლემები გვაქვს და ეს სამართლიანობის თუ მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის პრობლემას ასე გუნდოვანია ის ჩვენი მოქალაქისთვის. დღეს ჩვენი მოსახლეობის ძალიან ბევრი დიდი ნაწილი შეიძლება ამასლებდეს გიორგი რუას მიმართ წარმართულ უსამართლო საქმეს იმ არგუმენტით, რომ წარსულში ამ ადამიანს შეიძლება რაღაც კონკრეტული სხვა დანაშაულები ჰქონდეს ჩადენილი. რაც ფაქტიურად ფუნდამენტურ პრობლემებს ავლენს ჩვენი მართლმსაჯულების სისტემის. ეგ არ არის მოსახლეობის და მოქალაქეების პრობლემა. ადამიანები თუ კი ვერ ხედავენ, რომ მართლმსაჯულების სისტემა გამართულად მუშაობს და რაღაცა კანონიერების ზოგადი პრინციპები მოქმედებს ქვეყანაში, მათთვის უკვე არასწორი მართლმსაჯულება იმისთვის, რომ რაღაც წარსულში ჩადენილ უსამართლობები ამოსწორდეს, უკვე ნორმალურ ხასიათს იძენს და უკვე ნორმა ხდება. გურო, ჩვენ აღწევთ მაინტერესებს, რომ გიორგი რულუას საქმის შესახებ მოკლედ ამ საქმესთან დაკავშირებით, როგორც გიორგი რულუას ადვოკატს ასევე იმპირებს, რომელსაც შეხება აქვს ამ საქმეში, ასაუბრობენ იმის შესახებ, რომ ძალიან ბევრი კანონდარღვევა არსებობს და საქმე პოლიტიზირებასთანაც მიყავს, ჩვენ გვახსოვს კონგრესმენის წერილები, გვახსოვს გრამატიკის შეთანხმება, სადაც ასევე პატიმრების გათავისუფლება იყო საკითხი ამასთანაც გამოცხადდა, სწორედ ჩვენ ნახეთ საკითხი ქალბატონ ზურაბიშვილის მისამართით, რომ შეიცვალოს გიორგი რულუა. ზოგადად ესეთ საქმეებიდან გამომდინარე, მათი ესეთ რეზონანსულობიდან გამომდინარე, ეს რა ვითარებას აჩენს ჩვენს ქვეყანაში? შეიძლება თუ არა, რომ სამართალი კანონები თავისთავად გამოიყენოს ხელისუფლებამ და ზოგადად მოქალაქეების განცდაში ეს ყველაფერი მოკლედ რიგი დასკვნების გაკეთების საშუალებას იძლევა? თავი დასკვნა ის არის, რომ დღეს ჩვენთან აი ეს ცნებები, სამართლიანობა, თვითონ სასამართლო ძალიან გამოიყენება პოლიტიკური ბიზნესისთვის და პოლიტიკური კონიუნქტურისთვის. სამწუხაროდ ჩვენ არ ვყოლია ხელისუფლება და ქართული ოცნებაც ძალიან დიდი წარმატებით ჩაეწერა ამ რიგში. არ ვყოლია ხელისუფლება, რომელიც ამ ინსტიტუციას მისცემდა თავისუფლებას
და რეალურად სამართლიანობა იქნებოდა ავტონომიური შინაარსის მატარებელი და ის არ იქნებოდა განსაზღვრული კონკრეტულ დროს ხელისუფლებაში მყოფი ჯგუფის ინტერესების მიხედვით. დღეს სამართლიანობა ნიშნავს იმას, რომ თქვათ, ქართული ოცნების პოლიტიკური ინტერესები იყოს აპრიორი გათვალისწინებული გუშინეს, სხვა რაღაცას ნიშნავდა და ყველა ცუდი ის არის, რომ ჩვენ არ გვაქვს გარანტია, რომ ხვალ როცა უკვე ახალი რეალობა იქნება, უკვე ეს მდგომარეობა შეიცვლება და ხვალ რაღაცა აბსოლუტური ცნება გვექნება სამართლიანობის. დიახ, აი, დიდი მადლობა, გურო. დავთავრებ მოკლედ. მე მგონია რომ ეს ფუნდამენტურად არის შესაძლებელი როგორც სასამართლო სამართლამცავ სისტემაში ძალიან ბევრი რაღაც და ფუნდამენტურად არის ახლ და გასააზრებელი ჩვენ ვისთვის გვჭირდება ეს ინსტიტუტები და ვისთვის გვჭირდება სასამართლო იქნება პროკურატურა თუ შესაძლოა ერთად ძალიან მტკიცედ შევთანხმდით იმაზე საზოგადოება რომ არ შეიძლება ამ მექანიზმების გამოყენება ვიწრო პარტიული ინტერესები თუ ვიწრო რაღაცა კორპორაციული ინტერესებიდან გამომდინარე. დიახ, მადლობა გურო, რომ იყავთ ჩვენი სტუმარი და შესაძლებლობა გქონდა ამ თემაზე საუბრის. გურო იმნაძე, EMC-ის მართლმსაჯულების პროგრამის დირექტორს ვესაუბრებოდი.